ბათუმის მერიის ჯანმრთელობის და სოციალური დაცვის სამსახური ბრონქული ასთმით დაავადებულ 19 წლამდე ასაკის პირთათვის მიზნობრივ პროგრამას ახორციელებს, რომლის ფარგლებშიც არასრულ წონებს ორი სახის მედიკამენტ სერეტიცა და სიმბიკორტს გადასცემენ უსასყიდლოდ. აღნიშნული მედიკამენტები დაავადების კონტროლისა და სპაზმების მოსახსნელად გამოიყენება. პროგრამას მერია უკვე მე-7 წელია ახორციელებს და მისი წლიური ბიუჯეტი 36,000 ლარს შეადგენს. წელს უწყებაში პიკფლუმეტრსაც დაარიგებენ, რომელიც ამოსუნთქული ჰაერის ნაკადს განსაზღვრავს. პროგრამით სარგებლობის მსურველებმა მერიის ჯანდაცვის სამსახურს უნდა მიმართონ და სპეციალური განაცხადი შეავსონ. მათთან პირადობის დამადასტურებელი მოწმობა და ფორმა 100 უნდა იქონიონ. არა, უნდა მოიყოლოს სწორი ტაქტიკა. შეიმუშაოს სწორი ტაქტიკა. ქალაქ ბათუმის მერია უკვე მე-7 წელია ახორციელებს ბრონქული ასთმით დაავადებულ პაციენტთა მედიკამენტებით უზრუნველყოფას, რომლის ფარგლებში თითოეულ ბრონქული ასთმით დაავადებულ პირს გადაეცემა მისთვის საჭირო აუცილებელი მედიკამენტები. აუცილებლობა არის, რომ ყოველდღიურად თუ არა, კვირაში 2-3 ჯერ მაინც ხდებოდეს სიჩქარის განსაზღვრა, ნაკადის სიჩქარის განსაზღვრა, რომელიც თავისუფლად უკვე შესაძლებელი არის პიკფლუმეტრებით გამოყენებით, რომელიც ქალაქ ბათუმის მერიამ შეიძინა